Ακριβούς απαραίτητες, ακριβούς ομπράβλους σου πω. Τόσο τα ακούς κάνοντας. Τα βερούζουν όπως τα άρισαος, όμως τα μέσω δημοκρατή καθόλου στην ελληνοτχόνευση. Σ' ακριβούς το μισμό του είσαι σάχερ. Σα ζωγό του είπες ειμπόρμηρη βάσταν τα χαοσύρεπιτ. Μασίν ουχέσα διρκεύα και δύο ερτή μούχλη. Νομερή ότι σ' ακριβούς ακμένοβης ζηρήτατη πρινσιπεύεις σε σάχερ. Σα τα τσέρια. Κανονιέρευα, σαζεραόβα, κολυμπιόλουβα, τα μου και τη βελπασούς γεγούβα, έσκεν της νομιλιάρης πέλα, αφιτσερία. Αντιλόπιου του Μαρτούβης Γανχαρτσούλιπα Σιμόκαλα και τα Τσαρτούλοπης του Δημοκοπά τα Αγκάρις Φαλντεμπουλίπα Μοσαχλούβης Ίνες. Με Ζαχάλι Αραρή, τα ΑΚ Πεβρίραν Κερκοβά, τα Τουντάς Γεβάντελης Αγκρεβούς στο Μάτσιον Ευζήμασο, ΑΚ Γεωρίλα Μαρή Ταρχόβουλη Τρέσσετς. Ακή ήταν καμόν να ρισάν το χάρο Σακρεμπούλου εμείς γάω σήμερα μερίες δάνα μας. Οπότε σας μερίες σε όλη τη Σακρεμπούλου τόχος μισθής προβλέμου Ρισάκετ και Σακρεμπούλου στο μαζί κάτανα, κανχυλούα, Σακρεμπούλου στο ρεγγόμεντη στο χέσια τάρκοβι σπόνσα. Ας είτε πρακτικής δάμπλου τα όσο βλότ μημασνία. Μα τώρα κυρτσεύδιτ. Αργάζω ότι είναι αμότροι Σακρεμπούλου στη δάμπλου τρόπου λιμάνκη ερή τραδιτσία. Μαγράμ, άμα στάναμε με σόρσο αριμάζρισαγαν, ρομ Σακρεμπούλου ράιμε κόρμιτ, χέλη σε ουσαλός, μερίς γαμαρτούλ, ფუნქციონირებას. Მარა დადგა დრო რომ გაასაჯაროთ საატესტაციო კომისიის შემადგენლობა, იმიტომ რომ ამაზე არის მიმული მთელი პროცესები, თუნდაც რომელსაც დღეს ვეხილავთ და ეს დროულად თუ გასაჯაროვდება ვინ არის ამ კომისიის წევრები და თუ არ იქნება გასაიდუმლოებული, კარგი იქნება. მეორე, რამ მდგომარეობა მუნიციპალიტეტის? კარგია. არ არის იდეა. მომზადებული იყო მე. მომზადებული იყო. შპარგალკა გიტოვებ და. ეს შპარგალკა არ არის. ერთია, ეს ჩემი ხედვებია, რომელიც მე ასე ქაღალზი გადავიტანე. მეორე, რა მდგომარეობა მუნიციპალიტეტის გონების განკარგვის საქმეში და ვის შეუძლია ამასთან დაკავშირებით კომპეტენტური ინფორმაციის მიზედება საკრებულოსთვის. ქალაქის საკრებულოში არსებული მიწების დაზუსტებისათვის რა სამუშაოებს აწარმოებს ინფრასტრუქტურის კომისია. მე ეს რატო წამოვწეთ, იცი ეს საკითხი ახლა. მე წინავ საგუნწო ისაკრებულოს თომაზე გახსოვთ ფინალობა დავაყენე საკითხი. თუ შესაბამისი ინფრასტრუქტურის კომისია ბოლომდე არ მიიყვანს ამ საკითხს, რომელი საკითხი ჩემს მიერ იქნა დაგენებული, ეს ჩემი ამბიცია კი არ არის, ახირება კი არა. არა, აბსოლუტურად არა. ნუ გამიგებ ისე. ეს არის ჩემი ისეთი ობიექტური მიდგომა და მოთხოვნა, იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი მიწები აქვს ქალაქს მისაკუთრებაში და ეს მიწები დღეის მდგომარეობით კერძო პირების მიერ არის გამოყენებული ჯიბის გასასხელებლად, ხოლო ბიუჯეტ 3 თითის ოპერაცია აქვს ნაჩვენები ამპირებს უკაცრავად ასეთი გამოთქმისაგან, მაგრამ ბიუჯეტში არაფერი აღარ შემოდის ამ კუთხით. ამასთანავე ლავიპროსი გავეცანი პრესამსახურის მიერ გავრცელებულ წერილს, სადაც განსაკუთრებით ერთი ფაზა მენიშნა საკრებულოს წევრებისა და საკრებულოს აპარატის 22-საათიან რეჟიმში მუშაობასთან დაკავშირებით. ეს ტყუილია გუგა, სადა აქ არის გუგა? ეს შენი წერილი იყო გუგა? ეს ტყუილია საკრებულო 22-საათიან რეჟიმში და მერია 22-საათიან რეჟიმში არის? რა რომელი ინფორმაციასთან დაკავშირებით? რაღაცა ინფორმაცია იყო გუგა შენი, სადაც ეწერა რომ საკრებულო და მერიაო 24-საათიან რეჟიმში მუშაობს. ალბათ პრაქტიკულად 24-საათიანი იყო ბატონოთეკი. ბატონებო, თქვენ 24-საათიან რეჟიმში არ მუშაობთ. და მეორე, ბატონო, მერა, მე ძალიან ტყვია გული იმაზე, რომ მესამე თვე გავიდა და მე საწერი მაგიდა და სკამი არ მაქვს საკრებულოში. ნუ თუ არ აგაკ მე რა ძალიან ცუდი, რატომ არ აგაკ? ვერ გამიგე რა, რას მა აყვეთი? თუ არ აგაკ, რატო არ აგაკ? მე მეუბნები საკრებულოს თავმჯდომარეს, მიმართავ და ვიტყოვ ამას, მე მეკუთვნის ეს საკითხი. მაიცა თუ არ აგაკ, რა არ აგაკ ძალიან ცუდი. ესაა რეჟიმში მუშაობს. თუ არ აგაკ ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია თქვა მეუბნები. შესაბამი არ მინდა ეხლა მობძანდი თქვენთან, რა, თქვენთან მე კომისიაზე დამიძახეთ და მო კომისიის ბატონო, დამიძახე კომისიაზე და მოა კომისიის ნომაზე. და როდესაც მე რა ირონია? ეხლა მე ირონია თუ არა, მე ირონიის სპეციალისტი ვარ და მაგას განსაკუთრებით. ეხლა მაგი არ მიგა. აქვე მინდა შევეხო წინა საკრებულოს თომაზე მე წამოაყენე საკითხი უპოვართა რაოდენობასთან დაკავშირებით. უპოვართა რაოდენობით მაშინ თქვენს დაინტერესებს ბატონობა თუ გა და უპოვართა რაოდენობა კი არ ცირდება, არამედ იზრდება წლების განმავლობაში. და 2012 წლიდან დღემდე გაზრდილი არის 24 ერთეული და 7 განცხადება კიდევ არის შემოსული მერიაში, რომ ისინი დაკმაყოფილდნენ. საზოგადოებას ისე გონია, რომ ჩვენ საკრებულოს 15 წელს ყველას გვაქვს ხელფასი და მე ხას ვსვამ. ეს არაპოპულარული თემა შეიძლება იყოს და პლუს ამას მე არანაირი წმუნება არ მაქვს არც ბატონი ბათუკაშვილისგან, არც დანარჩენებისგან, იმ ადამიანებისგან, რომლებიც ხელფას არ იღებენ საკრებულოში. 11 პიროვნება იღებს საკრებულოში ხელფას
ხოლო 4 პიროვნება საკრებულოში ხელფასი არ აქვს. ეს კანონითაა ასადგენი და ამასთან მიმართებაში ჩვენ არანაირი პრეტენზია არ აქვს. მაგრამ კანონით ამასთანავე დადგენილი არის საკრებულოს მეოთხე მუხლის თანახმად, რომ საკრებულოს წევრებს აუნასხაურდეს რაღაცა, ხო, იმ საკრებულოს წევრებს. და მე, ისეთ რა არის, ვიფიქრე და ადამიანურ ნაწილში გადავიტანე ნაწილობრივ და ნაწილობრივ საქმიან ნაწილში. თქვენ ჩემთან არანაირად დავალებული არ ახარ. მაგრამ არც მე ვარ თქვენგან დავალებული და კეთილმინები და აღასრულეთ ეს მეოთხე მუხლი. რომელიც გავაზრდებული თქვენ, თქვენ საკრებულოს გადაწყვეტილება მიიღეთ წინა საკრებულოზე, რომელსაც მე მხარი არ დაუჭირეთ. მხარი არ დაუჭირეთ, იმიტომ რომ იქ ერთი რამოდენიმე ქედა იმ კანონში წერია რაღაც ისეთი საკითხები, რომელიც ჩემთვის მიუღებელია. მაგრამ იქ მისაღების წერია, აქ მას ორ ნაწილად დავყოფდი ამ შემთხვევაში, ერთი ნაწილი ჩემთვის მისაღებია, მეორე ნაწილი მიუღებელია. და რამდენადაც ის ერთი მასი არის მოქცეული, ამიტომ მე მხარი არ დაუჭირეთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე თქვა და ის რაც და ამდებულებით არის გათვალისწინებული, თუ საკრებულოს წევრებს თქვენ ხო ღმერთმა შვილებაში მოგახმაროთ ყველას 1500 1200 2000 ლარიანი თქვენი ხელფასი ხო ესე დაგიკანონა თქვენ კანონმა და ეს აბსოლუტურად მისაღებია და კანონიერად მიმოსნია და კანონზომიერია მაგრამ თუ ამასთან ერთად დააკანონა ისიც რომ ეს მიულინების თანხა რომელიც ჩვენ გვერდება უკვე მესამე თვეა და მესამე თვე მიდის და კეთილინებები დააღასრულოთ თუ თქვენ მე თქვენ საუბრობთ ჩვენ ერთხელ ქვემო დააღნიშნავ მე ჩვენ როდესაც გვინდა მაშინ ამ ბიუჯეტს შემოიწან, გამოაკლებთ იმას, მივამატებთ იმას, იმას გამოაკლებთ, აქეთ ჩავამატებთ. თუ ეს შეიძლება, ხო შეიძლება ესეც ისე მოგვარდეს. ან თუ არ მოგვარდება, რატო არ გვარდება? სკამისა არ იყოს. და რასიც მე რედაქტორთან ხმობდით ეს არის აი ახალგაზრდა. არა, გუგასთან მე არაფერი ის არა მაგრამ რატომ? ერთი შემთხვევაში მომდის მაილი 800-ზე 900-ზე. მე გუგასთან კი არა მაგაში. თქვენ თქვენ გქონდათ რომ მე გუგასთან ამ რაიმე. ჩვენ დავუშავდეთ 24 საათი, როგორც საკრებულოს თანამშრომელი, იმიტომ რომ რო გავდივართ ქალაქში, ჩვენ არჩეული ვართ ამ ქალაქის მოსახლეობის. ჩვენ დავუშავდეთ 24 საათი და მიუმედეს ეს ბიჭებიც თავს არ ზოგავენ ახლა ბევრ საკითხში მე გეთანხმებით იქ, მაგრამ იმაში რომ ახლა გუგა დაიმართ პრეტენზია წაუ არა, გუგას კი არ უკანე. ვერ მივიღებ ვერანაირად საყვედურს იმასთან დაკავშირებით, რომ საკრებულო არ გახლავთ ღია. იმდენად რამდენადაც ჩემი ამბიცია გახლავთ და უმრავლესობის ამბიცია გახლავთ ეს და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთიანი საკრებულოს ამბიცია, საკრებულო იყოს ღია, როგორც არასდროს და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველ ნაბიჯზე დავადასტუროთ, დავამტკიცოთ ეს, რომ საკრებულო არის ღია, საკრებულო არის გამჭვირვალე აბსოლუტურად და ნებისმიერი მოქმედება, რომელიც საკრებულოს პარლამენტში ხორციელდება, არის და ვცდილობთ, რომ იყოს საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი. ამისთვის არის Facebook გვერდი, სადაც მაქსიმალურად ხდება ყველა ინფორმაციის განთავსება, ინფორმირებულობა საზოგადოების. ამისთვის ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ ჭიდრო კავშირში მასმედიასთან და მედიის მეშვეობით მოხდეს საზოგადოების ინფორმირებულობა. მუშავდება და დამუშავების სტადიაშია ვებგვერდი, რომელიც უახლოეს პერიოდში ჩაირთვება და ვებგვერდი კიდე დამატებით საშუალება იქნება იმისათვის, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ჩვენს რეგლამენტში არსებობს იდეა, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი დარბაზის შექმნის შესახებ, პატონტენგის და მე აბსოლუტურად მისაღებად მიმაჩნია ის ფაქტი, რომ საზოგადოების ის ნაწილი, თუ არის ესეთი, რომელიც ვერჯებულოს ინფორმაციას, არამარტო ინფორმირებული იყოს, არამედ ჩართული იყოს საკრებულო საქმიანობაში. რა შეეხება 24 საათიან რეჟიმში მუშაობას, მე გეტყვით, რომ ეს იყო ალბათ პათეტიკურად უფრო ნათქვამი. რა თქმა უნდა, პათეტიკურად იყო, მაგრამ და პათოთენგიზმი. მე მაგაში ვეთანხმები, რომ არც ერთი ჩვენგანი, მათ შორის მე მჯერ არც თქვენ და არც ნებისმიერი აპარატის თანამშრომელი, კომბატის საკრებულოს თანამშრომელი არიშურებს არაფერს იმისათვის, რომ ქალაქის საკრებულო, რომელიც პირველად ქალაქის ისტორიაში ჩამოყალიბდა, იყოს მაქსიმალურად მოქნილი, ეფექტური საზოგადოებასთან ჭიდრო კავშირში და წარმატებულად მუშაობს. ოთახები, რომელიც საჭიროა ჰქონდეს საკრებულოს ფრაქციებს, რომელიც შესაბამისი მაგიდა თუ კომპიუტერული აღჭურვილობა ჰქონდეს თითოეულ საკრებულოს წევრს, აბსოლუტურად გეთანხმებით და ჩვენ ვცდილობთ მოვიძიოთ შესაბამისი ფინანსები, ბუნებრივია, მოგეხსენებათ, ეს არ იყო ბიუჯეტში გათვალისწინებული და 2015 ბიუჯეტში იქნება ეს ასახული და გაკეთდება შესაბამისი შესყიდვები იმისათვის, რომ ყოველ საკრებულოს წევრს ჰქონდეს კომპიუტერული აღჭურვილობა, ჰქონდეს თავისი სამუშაო მაგიდა და უპირველეს ყოვლისა ეს ყველაფერი ემსახურებოდეს იმას, რომ შეეძლოს ამომრჩეველთან დაუპირობელი თავისუფლად შეხვედრისა, თუმცა მერწმუნეთ, რომ ამ შესაბამისი ტექნიკური ბაზის უქონლობა სულაც არ აღწევს იმას, ჩვენ რომ ჩვენ მიდიოდი ხო ამ ეტაპზე კავშირში ჩვენ სამომრჩევლებთან და ის სათკივარი რაც ჩვენს მოსახლეობას აქვს. მე ამისი პრობლემა არ ამაქვს, ბატონო. რაც შეეხება ინფორმირებულობას, მე დავუბრუნდები პატონტენგის და ვიტყვი.
არა მარტო ვერ მივიღებ, არამედ გულსატკენია, როდესაც უსამართლო საყვედურს მოისმენ საკრებულოს წევრების ინფორმირებულობასთან დაკავშირებით. პირველი დღიდან, მაშინ როდესაც ნორმალური ტექნიკაც არ იყო და არ შესაბამისი ოთახები არ იყო, რომ აპარატს ემუშავა გამართულად, ისინი მაინც ახერხებდნენ, რომ ინფორმაცია მიეწოდებიათ, ჩვენავაჭყეთ კულტურა ამორთიერთობის ელექტრონული ფედფოსტის მეშვეობით, და რა ვიცი, ნებისმიერი საკითხი თუ ნებისმიერი გადაწყვეტილება, ნებისმიერი აქტივობა, რომელიც საკრებულოს ფარგლებში ხდება, ელექტრონული ფოსტის მეშვეობით მიეწოდება საკრებულოს წევრებს. ამასთან დაკავშირებით დღემდე არ შემოსულა საყვედური. არ ვიცი თქვენ რამდენად აქტიურად სარგებლობთ ბატონ თეგის ელექტრონული ფოსტით. შესაბამის სამსახურეთა ერთად აქტიური მუშაობის, იმ ფონების, ამ შემთხვევაში მიწების საკითხზე, რომელიც შეიძლება დარეგისტრირებული არ იყო ქალაქის საკუთრებაში, მაგრამ ხდება ამ ყველაფრის მოძიება. აქტიურად მიდის მუშაობა უშუალოდ ბაზრის ტერიტორიაზე, დავით ხულოხიასთან და იურასთან ერთად გვარი დამავიწყდა, შეროზიასთან ერთად და მერის თანამშრომლებთან ერთად, რომ ჩართული ვარ პირადად მე. კონკრეტულ შედეგს რო დავდებთ, ყველას გაცნობეთ.